ადამიანების მიერ ცხოველისადმი არაადამიანური მოპყრობის მორიგი ფაქტი სოფელ ჭოპორში ძაღლს ისე სცემეს, რომ ძვლის ყბიძვლები ჩაუმსხვრიეს. შინაურ ცხოველს ამ დროისთვის თავშესაფარში მკურნალობენ შინაგან საქმეთა სამინისტრომ კონკრეტული ადამიანების იდენტიფიცირება და გამოკითხვა უკვე დაიწყო. დამნაშავეებს პატრონ რობაელით. ამას ჰქვია ელიზაბეტის საყელო და უკეთია იმიტომ, რომ კიდურებით არ დაიზიანოს ყბა, რომელიც აქვს ჩამსხვრეული. ყბისძვლების დაზიანებით სიმბირული ჰასკი თავშესაფარში სოფელ ჭოპორტიდან ჩამოიყვანეს. ორივლის ძაღლი მძიმე მდგომარეობაში კლინიკამდე დამსვენებელმა მოიყვანა. თავშესაფარში ამბობენ, რომ მას კვერცხის ქურდობისთვის გაუსწორდნენ, ხელკეტებით სცემეს, რის შედეგადაც ყბისძვლები ჩაემსხვრა. ახლა მის გამოკვებას ხელოვნურად ცდილობენ, თუმცა არსებობს რისკი, რომ თავად დამოუკიდებლად ჭამას ვეღარასდროს შეძლებს. ადგილობრივი მოსახლეობა გაუსწორდა. დეტალები არ ვიცი, ჩამოკიდებული იყო თუ ისე სცემდნენ, აქვეებს როდნენ. ესეც ასახათ ვერ იტყვი გადარჩება თუ არა. დამოკიდებულია ძაღლზე, როგორ წარიმართება მოვლენები და როგორ შეებრძოლება თვითონ ამას. ადამიანის მიერ სასტიკად მიყენებული დაზიანებებით ამ დროისთვის თავშესაფარში 16 ძაღლია. დირექტორი ამბობს, რომ მსგავსი შემთხვევები მაინც ხშირია და სტატისტიკა არც კანონის გამკაცრების შემდეგ შემცირებულა. სამწუხაროდ ძალიან ხშირად შემოდის ტრავმირებული ძაღლები, ანუ მექანიკური ტრავმით. ანუ მექანიკური ტრავმა ნიშნავს, რომ განზრახ ვიღაცამ რაღაცამ ჩაარტყან, გადაუვარა მანქანით. ესეთ შემთხვევები სამწუხაროდ ხშირია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიების ფარგლებში კონკრეტული პირების იდენტიფიცირება და გამოკითხვა დაიწყო. საგამოძიებო მოქმედებები 259 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც ცხოველის წამებისა და სასტიკი მოპყრობისთვის სასჯელს ითვალისწინებს. კანონი რამდენიმე თვის წინ სწორედ მსგავსი ფაქტების გახშირების გამო გამკაცრდა და სასჯელის სახით პატიმრობა განისაზღვრა.